ogl tu panjarastan da aqril fotlebshi amchnu chota utsnaurat ratkoma unda esygi khami chen otakhs piterpeni stumrobt sakme isaris rom realurat es zigni soreda amgvar utsnaur stumrobase aris tavidan bolobe stumrobase romlis stumaritz da maspinzeli ts tavat shenkhar anu realurat piterpeni qela chvenganshi chasakhlebuliya ის სარგეაგებული არ არსებობს. ის ჩენივე გამოგონებაა, ჩენი თავისთვის და რეალურად gadget-ება ბავშობაში. ну, с квадшორის ალбат სრულად არაშემთხვევითია სიტყვები, რომ ყველა ბავშვი იზრდება ერთის გარდა. სინამდვილეში ეს სიტყვები შეგვიძლია სხვანაირად გადავთარგმნოთ. ყოველას გვგონია, რომ ვიზრდებით, მაგრამ სინამდვილეში ყველანი ვწェებით საკუთარ ბავშვობაში. აი ამაზია, სორედ პიტერ პენი, ამ gadget-ებაზე და სურვილზე, რომ რეალურად მეც და თქვენც და სხვა დანარჩენ ადამიანებსაც გაგვიჩნდეს განცდა, რომელიც სრულიად ზუსტია და მივიწყებული ამ წყალებში დიდობის გამო, რომ დიახ, ჩვენ, როგორც ეგზიუპერი ამბობდა საგთარე ბავშვებიდან მოვიდივართ, მაგრამ არსადაც არ მივდივართ იქიდან. პიტერბენი არის საოცარი, ბიჭუნა, სწორედ აი ამ ბიჭის შესახેფ დაწერილ ციგნს ხედავ თქვენ ახლა ეს არის ჯეიმს მეთიუ ბარის ციგნი პიტერ პენი გამომცემლობა არის სულაგაურის გამომცემლობა ეს ამბავი გვიყვება იმაზე თუ როგორ შემოიჭრა აი გარეგნული ამბავი რომ ვთქვათ ამისა აი ვთქვათ ალეგორიას რომ თავი დავანებოთ დარლინგების ოჯახში ერთი პატარა ბიჭი სხვა პლანეტიდან და როგორ აიძულა ეს ბავშვები რომ სასწაულის ზალა ерцумонат, ხო ეს ძალიან საინტერესო ამბავია, ძალიან მომხიბვლელი თხრობით, უამრავი ეკრანიზაცია არსებობს, მათ შორის 2003 წელს არის უკანასკნელი და ასევე ძალიან საინტერესო და ამასაც აუცილებლად გირჩევთ და როგორ დაანახა უფროსებსაც, რომ ეს დაძალება დიდად გახდომის არის სრულიად სრულიად ა ერთი მხრივ arasasurveli და მეორე მხრივ უშედეგოც. აი გახსოვთ ალბათ ხომ? ერთ-ერთი ოჯახის წევრი, როცა ვენდი საკურდება, ამბობს რომ აი ვენდის უკვე ხალის ნიკაპი აქვს. ანუ ეს მცდელობა იმისა, რომ დააძალონ რაღაცნაირად უფросობა და ეს კიდევ უფრო მძაფდება მე, ხო, როდესაც აი პოსტალიონ ბიჩ მისდევს ვენდი და ზაღლიანად დაეჯახება мама მის საბანკო სისტემაში хаоს, თქვათ, წარმომადგენლებთან ერთად სულ ყველას მიმოファンტავს და მე გაბრაზებული мама ამბობს ეს რაღაცა შეიძლება ხშირად მოსმენილ, მაგრამ არც ლაც ასე ამონო სიტყვებს, რომ დროა გაიზარდოთ. ანუ ეს სურვილი რომ აი ბავშობა კი არაფერს არნიშნავს, რომ თავარი უნდა გაიზარდოთ და მაშინ გახდები სერიოზული, მაშინ გახდები, თქვა ესეთი წარმატებული, ეს ტყუილია. და ძალიან დიდი ტყუილი ხომ საბოლოო ჯამში ბუნებრივია ჩვენ უნდა შევამჩნიოთ ჩვენს თავში ერთი დიდი და მნიშვნელოვანი უნარი რომელიც წრემლებსაც მოგწმენდს და ყოველგვარ თქვათ უბედურებას აგვაშორებს ეს არის განცდა იმისა რომ მეც და თქვენც ყოველას წარმოსახვაში და ეს არის თavari ამბავი ფრენა შეგვიძლია გახსოთ რომ ვენდი დარლინგი მიმართავს პიტერ პენს როგორც ის სტირის საკუთარი ჭردილის და გარგვის გამო, რომელსაც მე შეიძლება იყოს რომ რატომ ტირი, შენ ხომ ფრენა შეგიძლია, ხა. შეიძლება ჩვენ ვერ وامჩნევთ აი ამ უნარს ხო, საკუთარ თავში, რომ ფრენა შეგვიძლია და შესაბამისად, თქვათ, სულ მოწყენილები, სულ ზევდიანები დაავდივართ. აი ეს ციგნი პიდერბენის ისტორია, რომელიც ცოტა ზევდიანიც კი არის განსაკუთრებით მისი დასასრულისა, ხო, რაცა ის ემშვიდობა და ნუ ამბობს რომ აი ხშირად მოვალ, მაგრამ არა და ზუსტად არ მინახავსო. ა მაგრამ საბოლოო ჯამში არ ნახავს, იმიტომ რომ თვითონ გაхта პიტერპენი. ყველა ის პერსონაჟი, რომელიც მასთან ერთად აა ნევერლენდებში, თელამბებში მოგზაურობდა, ის კაუჭას ებრძოდნენ ას შემდეგ და ას შემდეგ თვითონ არიან რეალურად პიტერპენები, ბიჭებიც და გოგოებიც, ხო? და ამ თავარი ამბავი, სწორედ ეს არის, ხო, ფრენასთან ერთად, იმის განცდა რომ შენ სასწაულის გჯერა. იმიტომ რომ აი გასოთ ალბათ ერთი патера диалоги роდესაც ამბობს ვენდი რომ აი მე მაგალითად არ ვდროს არ მეჯერა რომ ფერიები არსებობდნენ და პიტერ პენი ეუბნება რომ როცა შენ ამას ამბობ მაშინ თითო ფერია კვდება ან თითო ფერი ან თითო ოცნება კვდება და ჩვენ რაღაცნაირად ეს ციგნი უნდა წარმოვიდგინოთ სურვილი იმისა რომ აი ეს ოცნებები გადაარჩინენ და ეს ფრენა გონიერებას, ოღონდ იმ გონიერებას კი არა, რომ შესაძ ჩვენ მივე სტ્રાფვით ამ ციგურში წერია ეს, რომ ძოდნა და განათლება ნიშნავდა რომელი, აი ვითომ რაღაცა ეს ვისწავლოთ ახალე სიტყვა პრაგმატულ. ანუ აი წვრილმან რაღაცეებზე დაფუძნებულ გონიერებას ბუნებრივად შეურაცხყოფას აყენებს. იმიტომ რომ იქ ამბობენ ადამიანები რომ არა, ფრენა არ შეიძლება, ჩვენ ვერ ვიფრენ ჩვენ ადამიანები ვართ, მაგრამ ჩვენ უნდა მივაყენოთ აუცილებლად შეურაცხყოფა მას. შესაბამისად, უნდა ვიცოდეთ, რომ არსებობს ასეთი ბიჭი, რომელსაც ეს პირველად გაбе და ჩასახლდა ყველა ბავშვი და ამ დროის მეરે ის უკვე ცხადად გაჩვენებს საკუთარ თავს, როგორც ფრენის შესაძლებლობის მქონე არსებას. მოკლედ აუცილებლად გადააფურთლეთ ჯეიმს მეტიუ ბარი, აუცილებლად წაიკითხეთ პიტერ პენი, ამბები საოცრებაზე, რომელიც თურმე საोच्चება სულაც არ ყოფილა